მთელი დღის განმავლობაში ბევრი რამ ხდება, რაც არ უნდა გამოგრჩეს. ამაზე ჩვენ ვზრუნავთ. მომართე რადიო მიმღები A7-სა და 9-ზე, მიიღე საჭირო ინფორმაცია და უსმინე კარგ მუსიკას. სასიამოვნო და სასარგებლო ერთად, მთელი დღის განმავლობაში. გადაცემაში მთელი დღე. სამი საათი 13 წუთია რადიო ძველი ქალაქის დროით. მოგესალმებით, უფასო რადიო მსმენელებო, გრძელდება გადაცემა მთელი დღე რუბრიკით სტუმარი. ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრი ღია სახლი გთავაზობთ ბავშვთა განვითარების სკრინინგის უფასო პროგრამას. სწორედ ამაზე ვისაუბრებთ ახლა ჩვენ. ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან ლილე ყაზაიშვილი, კლინიკური ნეიროფსიქოლოგი და ნინო კილაძე, ფსიქოლოგი. მოგესალმებით, ქალბატონები. მოგესალმებით. მადლობთ, რომ მოგზანდით ჩვენთან სტუდიაში და ღებულობთ გადაცემაში მონაწილეობას. მოდით ვისაუბროთ ამ პროგრამის შესახებ. უშუალოდ რა ასაკის ბავშვებისთვის არის ეს პროგრამა განკუთვნილი? მოკლედ, ვინ არის მოსარგებლე პროგრამის? ქალბატონო ლილე, ისმენთ. ანუ 1-დან 18 წლამდე ასაკის შეიძლება 1-დან 18 წლამდე ასაკის ნებისმიერ სურვილს, რომელსაც აქვს ჩივილი განვითარებასთან დაკავშირებით და ასევე სხვა ჩივილი, სხვა სფეროს ჩივილი, მაგრამ ემოციური ან სოციალური პრობლემები, სოციალური ინტეგრაციის, კომუნიკაციის სირთულეები, შეუძლია რომ მოგმართოს ამ პროგრამით და როგორც განვითარების სპეციალისტი, ასევე ფსიქოლოგი, ფსიქოთერაპევტი მიიღებს ჩივილის და შესაბამისად ნებისმიერ სურვილს, როგორც გითხარით, 1-დან 18 წლამდე. და რა ჩივილები, აი როდის უნდა ჩათვალოს დედამ, რომ საჭირო არის რა ნიშან-თვისებები უნდა აღმოაჩინოს ბავშვში, რომ ჩათვალოს, რომ მას სჭირდება ამ პროგრამაში ჩართვა. ანუ განვითარების შეფერხებასთან დაკავშირებული ჩივილები, რაც შეიძლება იყოს, ამაზე მე ვისაუბრებ, სხვა ჩივილებზე ნინო განაგზობს. ყველაზე ესეთი ხშირი მომართვანება მაინც არის ენისა და მეტყველების შეფერხების გამო, როცა მაგალითად სიტყვაზე უკვე 2 წლის შემდეგ, რადგან ჩვენ ვიცით, რომ 2 წლის ასაკის ბავშვმა, ტიპური განვითარების ბავშვმა უნდა დაიწყოს უკვე ფრაზული მეტყველება, არ იწყებს ბავშვები ლაპარაკს და ძალიან ხშირ შემთხვევაში 3 წელი და კიდევ უფრო დიდი დრო უცდიან, სანამ ბავშვი დაიწყებს უკვე ცალკეული სიტყვების სკმას ან უკვე და ყველაზე უფრო გამოხატული მაინც ენისა და მეტყველების პრობლემებია, რითაც მოგმართავენ, მაგრამ შეიძლება ეს იყოს მაგალითად სიტყვაზე აუტისტური სპექტრის აღშრულების ნიშნები, ან მაგალითად გონებრივ ჩამორჩენასთან დაკავშირებული სხვადასხვა სიმპტომატიკა, ქცევითი პრობლემები, ემოციური პრობლემები, შეიძლება იყოს ბავშვით ჰიპერაქტიულობისა და უყურადღებობის სინდრომთან დაკავშირებული სიმპტომატიკა, როცა ბავშვი უჭირს ყურადღებას კონცენტრაცია არის ძალიან აქტიური, აგრესიულია, დიახ. და სხვა მოკლედ ნებისმიერი ნეიროგანვითარებადი პრობლემა, რაც შეიძლება ბავშვს ჰქონდეს. და ამასთანავე, რა თქმა უნდა, ემოციური და სოციალური სირთულეები. სკრინინგის პროგრამის სპეციფიკაზე კონკრეტულად შეგიძლიათ ქალბატონო ნინო რომ ვისაუბროთ. პირველ რიგში მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ პროგრამით დაინტერესებისთვის. რაც შეეხება სკრინინგის სპეციფიკას, ამ შემთხვევაში როგორც ლინემ ჩამოთვალა, ამ პრობლემებთან დაკავშირებით შეუძლია მოგმართოს მშობელმა და სკრინინგი გამოავლენს იმ პრობლემებს, თქვათ რა შემთხვევაშიც შეიძლება გახდეს საჭირო შეფასება და უკვე შეიძლება ამას მოყვეს ისე რეაბილიტაციის პროგრამა, რომელიც თქვათ დაჭირდება ბავშვს, რომ ეს პრობლემა თქვათ რაღაცნაირად ან დაიძლიოს, გაუმჯობესდეს და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არის ხოლმე რომ მშობლები ელოდებიან ამ პროცესს, თქვათ რომ აი მაგათ მეტყველების პრობლემა რაც თქვათ აღნიშნა ლილემ, ამ შემთხვევაში არის ძალიან ხშირად რომ არის რომ თქვათ აი იქნებ დაიწყოს მამა ლაპარაკობდა, ბებია, ბაბუა, ბიძა, ეს არის ძალიან ხშირი და მშობელი ძალიან დიდხანს აჩერებს რეალურად და ეს სკრინინგი ზუსტად არის იმისთვის რომ და ამიტომაც თქვათ ეს ბავშვთა დღესთან დაკავშირებით იმიტომ გავაკეთეთ უფასოდ რომ ამ მშობლებმა რომლებიც რაღაც რატომღაც შეიძლება ის იყოს ფინანსური პრობლემა, შეიძლება ის სხვა პრობლემაც უფრო და სოციალური სიმპტომები ვიღაც ნათესავებს არაუშავს დაიწყებს აბარგს და რეალურად არის ის რომ ჩვენ ამ პროცესებს ძალიან ვაგვიანებთ მშობლები და საბოლოო ჯამში უფრო დიდი პრობლემის წინაშე ვდგებით უკვე ეს შეიძლება დადგეს სასკოლო ასაკის როცა უკვე 6 წლის ხდება სკოლაში უნდა შევიდეს და იქ ისედაც ძალიან ბევრი სირთულე იწყება სკოლაში შესვლის დროს და ჩვენ უკვე აქ უკვე ძალიან დიდი
პრობლემას ვახვედრებთ წინასწარ, ესე რომ ძალიან ვთქვათ. დიდი მადლობა რომ გავუსვით ხაზი მეტყველების პრობლემას. ვაკვირდები მეც არაპროფესიონალურად, მაგრამ როგორც დედა, როგორც ადამიანი, ირგვლივ არის ბავშვებში საკმაოდ ეს პრობლემა, მეტყველების დაწყების პრობლემა და ხშირად მშობლები თვლიან, რომ და თავს იმშვიდებენ თუ არ ვიცი ეს რა მომენტია. დღეს თუ არა ხვალ დაიწყებს, ყველა ბავშვი ხომ ინდივიდუალურია, თუმცა რომ ყველა ბავშვი ინდივიდუალურია, ეს ალბათ ჩემი აზრით სხვა რამეს ნიშნავს. ზოგმა 1 წლის ასაკში შეიძლება დაიწყოს, ზოგმა 3 წლის, ზოგმა 4 წლის, მუნჯი ხომ არ დარჩება. მაგალითად არის ესეთი შემთხვევა ჩემს ირგვლივ, რომ პედიატრმა ურჩია მშობელს თითქმის 3 წლის ბავშვი, 2 წლის ნახევრის ჩავთვალოთ. 3 თვეა იყოს სოფელში, სუფთა ჰაერზე და კონტაქტი ცხოველებთან, ფრინველებთან და სხვადასხვა უნარების გამომშავების შემდეგ ის აუცილებლად არ მეტყველდება და თუ არ ამეტყველდა, მაშინ მივხედოთ სხვა მხრივ პრობლემას. ამბობს ურჩევს პედიატრი. ამას სწორი მიდგომაა, რომ ამ ყველაფერს უჯერებს მშობელი. ან სიტყვით ქალბატონული ამ სოფელთან დაკავშირებული რჩევა სხვათაშორის ძალიან საინტერესოა. ანუ ეჭვმეპარება აქ მხოლოდ სუფთა ჰაერის ეფექტს გულისხმობს პედიატრი. შეიძლება ხო თვითონ ესე უთხრა და დაკვირვებით შეიძლება პრაქტიკული გამოცდილებიდან შეუძლიათ ასეთი მომენტი, რომ ბავშვები რო სოფელში მიდიან, თითქოს უფრო მეტად მეტყველებენ. ეს შეიძლება რის გამო იყოს გამოწვეული? თუ სოფელში არ აქვს ინტერნეტი, არ აქვს კომპიუტერი და ბავშვები მოტივირებული არიან, რომ გარეთ გავიდნენ, სილაში ითამაშონ, რა ვიცი, დინარეზე წავიდნენ, ითამაშონ ინტერნეტურია შემთხვევაში. დიახ, ამ შემთხვევაში იმის გამო რომ ზოგადად ამ ქალაქის პირობებშიც, როცა მშობელს ვაძლევთ რეკომენდაციას, რომ რაც შეიძლება ნაკლები დრო გაატაროს, ან დაუშვათ 3 წლამდე ბავშვმა საერთოდ არ გაატაროს დროეგრათა და კომპიუტერთან, ამ რეკომენდაციის შედეგად უბრალოდ მეტყველება რადიკალურად, მაგრამ პავს ისეთი კონტროლის ქვეშ, რომ მას არც პლანშეტი უჭირავს, ტელევიზორს ვურთავთ, მაშინ რატომ მაინც და მაინც უბრალოდ ეს იმიტომ გითხარით, რომ ჩემთანაც რომ მოსულან ბავშვების შეფასებაზე უთქვამთ მშობლებს, რომ აი მაგათაც წინა ზაფხულს რო იყო სოფელში, უფრო მეტად ალაპარაკდა და ზუსტად ამ ეფექტს გულისხმობენ, რომ ბავშვი იყო უფრო აქტიური, საერთოდ არ ქონდა კომუნიკაცია ციფრულ ტექნიკასთან და იმდენად დიახ და სწორედ ამის გამო უფრო ბევრი რამე დაისწავლა. მაგრამ 3 წლის ბავშვი როცა საერთოდ არ მეტყველებს, ესე იგი ეს არ არის მარტო კომპიუტერს ამას ვერ დავაბრალებთ, მას ჭირდება შეიძლება ასე სიტყვაზე რაღაც ნორმის დიაპაზონში ცოტა ხანი გადაუვადდეს ბავშვს მეტყველება, ხო? მაგრამ უბრალოდ 3 წლის ასაკში ცალკეული სიტყვების არ თქმა ეს გულისხმობს იმას, რომ ბავშვს აქვს ანუ ორგანული ტიპის შეფერხება ენისა და მეტყველების და ვერ ვიტყვით იმას, რომ აი მხოლოდ კომპიუტერის გავლენა შეიძლება იყოს 3 თვის დაკარგვა და რისკზე წასვლა. ამ შემთხვევაში აი უბრალოდ შევეცადე რომ მე თქვა რა დაახლოებით რა ლოგიკა შეიძლება და პედიატრს ამაში დაინახა, მაგრამ აი ორაზროვნად მაინც ამ ასაკში ასეთი ჩივილი გულისხმობს იმას, რომ უნდა მოხდეს მეტყველების მაგრამ ხო მეტყველების არამედ ზოგადად განვითარების შეფასება, ხო? იქ დავუშვათ სხვა უნარების ალღუნების ოპერაციებიდან დაწყებული რაც უკვე 3 წლის ბავშვს მოეთხოვება რომ იცოდეს და რაც ძალიან მნიშვნელოვანია რა ესმის ბავშვს. რამდენი სიტყვის მნიშვნელობას გებულობს თუ არა ერთსაფეხურიანი მითითებებს, ანუ მრავალფეროვან ბევრ ერთსაფეხურიან მითითებას გებულობს თუ არა ეს ბავშვი. ეს სიტყვაზე იცის თუ არა მაგალითად ზომის ცნება, ხო? დიდს და პატარას არჩევს თუ არა ეს კოგნიტურ ფუნქციებზე და მიმართული მეტყველების ფუნქციებზე ისმის თუ არა თვალებში გიცქერს თუ არა, როდესაც ესაუბრები კომუნიკაცია აქვს, მაგრამ უფრო პატარა ბავშვს, ბავშვად 2 წლის ასაკში თუ არ მეტყველებს, იგივე თვალით კონტაქტი როგორი აქვს, ჟესტური კომუნიკაცია როგორი აქვს, იყენებს თუ არა მაგალითად არის რეალურად უხვად ჩვენს ირგვლივ. და ესეთი პრობლემების მქონე დედებმა რომ მოგმართონ ამ აქციაზე, ერთჯერადად რა დახმარებას უწევთ? ამ აქციას ფარგლებში ეს არის მოკლე სკრინინგი, ხო, მოკლე სკრინინგი.
უბრალოდ ანუ რა არის იცით ძალიან ხშირად შეიძლება მშობელი უბრალოდ შეფოთოვდეს და ასეთი მშობლებიც მოდიან რომ აი მაგალითად 1 წელს და 3 თვის ასაკში იმიტომ რომ ის უკვე გაცნობიერებულია პრობლემებზე ძალიან შეშინებულია და ამასაკიდან უკვე ეწყება შფოთვა ხო როცა უკვე შეიძლება რომ სხვა ბავშვი საკეროს სიტყვას ამბობდეს მაგრამ ამ კონკრეტულ ბავშვს ვერ დავაბრალებთ ჩვენ როქს მეტყოლების შემთხვევაში იმიტომ რომ და თან ყველა მითითებას ასრულებს ყველა სხვა ფუნქცია აქვს ასაკობრივად განვითარებული და ვაზრობთ რეკომენდაციებს უბრალოდ როგორ შეიძლება მოიქცეს რომ ამასაკში უკვე ამ პრობლემას მიმართოს მაგრამ ეს კონკრეტული ბავშვი ამ შემთხვევაში განვითარების ბავშვით რისკ ჯგუფში არ იქნება ხო არც განვითარების დარღვევად არ კლასიფიცირდება სკრინინგის საშუალებით უბრალოდ შეგვიძლია რომ ეს ბავშვები და ამ ბავშვების მიერ ტესტში აღებული ქულების შევადაროთ ნორმას და ნორმასთან შედარებით მივხვდეთ რამდენად არის ეს ბავშვი განვითარების დარღვევის მატარებელი ან რისკ ჯგუფის მატარებელი ხო და რა შეიძლება რომ უბრალოდ მშობელი რა იყოს პრომეტად მომზადებული და ძირითად კითხვებზე კონდეს პასუხი ანუ დავუშვათ თუ არის აუცილებელი შემდეგი ეტაპზე გადასვლა რა შეიძლება რომ გააკეთოს ან თუ არა და რა აი მაგალითად როგორ შეიძლება ბავშვს განვითარების დარღვევა არ აქვს მაგრამ რაღაცა ალკოჰოლ ნიშნები არ მოგწონს და შეიძლება ვურჩიოთ რა უნდა გამოსწოროს მივიცოთ რეკომენდაციები ამასთან დაკავშირებით და ვუთხრათ რომ დავუშვათ 3 თვის მერე თუ ეს არ გამოსწორდა აუცილებლად მაშინ შევაფასოთ და გავაგრძელოთ მუშაობა შეიძლება რაც შეეხება ან ორ ჯგუფს მოიცავს თქვენი პროგრამა რისკის ქვეშ მყოფი ბავშვები და დარღვევების მქონე ბავშვები და აი დარღვევების მქონე ბავშვებთან მუშაობა რეკომენდაციები მშობლებთან როგორ ამ შემთხვევაში შეფასება შემდეგ კეთება ნეიროლოგიის და ნეიროფსიქოლოგიის ინსტიტუტში ნეიროფსიქოლოგიური შეფასების საფუძველზე ვადგენთ რა დიაგნოზთან შეიძლება კონდეს საქმე ვუწევთ სპეციფიკურ რეკომენდაციებს რომელიც ინდივიდუალურად ამ ბავშვს ჭირდება და ღია სახლის განვითარების სპეციალისტები აგრძელებენ ამ პროგრამით მუშაობას მუშაობენ ბავშვებთან ნეიროფსიქოლოგიის სუპერვიზიით რამდენი ფსიქოლოგი მუშაობს ამ პროგრამაზე და არიან თუ არა გადამზადებულები ცენტრის მიერ ქალბატონ ნინო თქვენი აზრი მაინტერესებს ჩვენთან მუშაობს 3 ფსიქოლოგი და ასევე განვითარების 4 სპეციალისტი რომელიც მუდმივად ხდება მათი გადამზადება და სუპერვიზიის ქვეშ მუშაობენ და შესაბამისად მუდმივად ხდება მათი კვალიფიკაციის ამაღლება რაც შეეხება ანუ ესე იგი განვითარების სპეციალისტებს ისინი მუშაობენ ანუ შეფერხების მქონე ბავშვებთან ამ შემთხვევაში და ფსიქოლოგები რომლებიც ვთქვათ მუშაობთ ემოციურ პრობლემებთან დაკავშირებით ანუ ეს შეიძლება იყოს შიშების ფოთვა აი ადაპტაციის პრობლემები რომელიც ძალიან ხშირად არის ბავშვებში და აი უნდა გამოყო კიდევ ერთი საკითხი რომელიც საკმაოდ ესეთი გახდა საქართველოში აი წასული მშობლების მაგალითად როდესაც მშობლების გარეშე არიან ბავშვები მათ ძალიან სერიოზული ემოციური პრობლემების წინაშე განახორციელება და ძალიან ხშირია მათი გადმომისამართება ესე რომ ვთქვათ ფსიქოლოგთან და რაც ძალიან ბევრ სირთულეებს იწვევს აქ რთულია მშობლის გარეშე ბავშვის აღზრდა და აი ბებიები ბაბუები რომელთაც დატოვებულებიან აი ხანდახან საერთოდ უცხო გარემოში და ტოვებენ შეიძლება არ იყოს ან ოჯახის წევრი და რაღაც ნათესავი ან ასე შემდეგ და ეს გარკვეულ სირთულეებს იწვევს რომლის ამ მიმართულებითაც რითაც ჩვენ ვთქვათ მუშაობთ ანუ ემოციურ პრობლემებზე ბავშვებთან მიმართებაში აღზრდასთან დაკავშირებით მინდა ერთი შეკითხვა თუ შეიძლება ჩაგეკითხოთ აქ არის პრობლემები ჩამოთვლილი გონებრივი ჩამორჩენა სენსორული ინტეგრაციის დარღვევა და სწავლის უნარის დაქვეითება აუტისტური სპექტრის სინდრომი აგრესია თანატოლებთან ურთიერთობის სირთულეები არაადეკვატური თვითშეფასება სიმორცხვე შფოთვა ემოციების მართვის სირთულეები და კიდევ ბევრი როგორ ფიქრობთ ამ პრობლემებში აღზრდის პროცესში დაშვებული შეცდომების მეტი წილი უფრო არის თუ თანდაყოლილი გენეტიკური და სხვა პრობლემები. აი თანდაყოლილია ეს ძალიან აქტუალური კითხვაა განსაკუთრებით აუტიზმის სპექტრთან დაკავშირებით ძალიან ხშირად გვეკითხებიან ამ მშობლები, მაგრამ ეს შეკითხვა ნამდვილად ყველა მდგომარეობას შეეხება. ანუ ამბობდნენ და ვკითხულობდი რომ გენეტიკური არ არის აუტისტური სპექტრი ეხლა მოვკარი ყური გადაცემაში რომ შეიძლება იყოს მეცნიერები მივიდნენ დასწრამდე რომ შეიძლება იყოს გენეტიკური. დიახ.
შეიძლება იყოს გენეტიკური, ანუ ჯერჯერობით აქ ავართ, ხო? შეიძლება იყოს გენეტიკური, იმიტომ რომ გენეტიკური აგრესია, ის რომ თვითშეფასება დაბალია, აღზრდის პროცესში დაშვების შეცდომების მეტი წილია თქვენი აზრით, ანუ ეს პრობლემებია პრინციპში. ნუ ემოციურთან დაკავშირებით რაც არის თქვა, ანუ ეხლა ხალორია ვის არის რაღაც ორ ნაწილად შეგავდა ემოციური პრობლემები როცა არის დაუშვათ, ხო? თქვა არ გულისხმობ ეხლა მე ანუ თქვა აუტისტურ სპექტრს და თქვა ალგორითმით გულისხმობ ანუ ემოციურად თქვა დაუშვათ თვითშეფასება დაბალი დაუშვათ. ხო, აი ჩვენ ნორმის განვითარების ბავშვი რომელსაც კი აგრესიული ნიშნები აქვს, ემოციური პრობლემები აქვს, უჭირს ემოციების გამოხატვა, უჭირს ემოციების სახელდება, თვითშეფასება დაბალი აქვს. უჭირს ურთიერთობა თანატოლებთან, უფროსებთან, აი საერთოდ აი ესეთი სოციალური ანუ სოციალური განვითარებაც არ არის მისი ურთიერთობები არ აქვს თქვა შეფერხებული ამ შემთხვევაში და არ შესაძლოა თქვა ნორმას ამ შემთხვევაში შეიძლება რომ ძალიან დიდი წილი ვიგულისხმოთ რომ აქ შეიძლება იყოს შობლის იმიტომ რომ აქ შობელი ძალიან აქტიურად უნდა იყოს ამ პროცესში ჩართული თუნდაც აი თვითშეფასება იქნება ეს რაღაც ანუ ურთიერთობები ანუ შობელი რაღაც შობელი თვლის რომ მას არ აკლია მიშვილს ყურადღება გააჩნია რა კურთხით ხედავს აი ძალიან ხშირად არის რომ შობლები მოგმართავენ და უბრალოდ შობელს ატომყაც გონია თუ ეს რაღაც ეკონომიური დაკმაყოფილება ხდება თქვა ესე თქვა ფინანსური თქვა უკეთებს იმას ასწავლე ამზადებს მასწავლებელთან დაყავს კარგ სკოლაში აცვია კარგად ანუ რა ვიცი ესეთი აქ რაღაცა ტექნიკა თქვა კარგი ტელეფონი და ამას უსრულებს ეს გონია რომ ამის გამო ეს ბავშვი რატომ უნდა ქონდეს ემოციური პრობლემა და რა უჭერს რეალურად მაგრამ ჩვენ აქ ძალიან ხშირად ვაწყდებით რა პრობლემას აი ძალიან ხშირად არის ბავშვსა და მშობელს შორის ემოციური კავშირი არ არის ანუ ვერ ნახულობთ ემოციური კავშირი აბსოლუტურად გაწყვეტილია ხოლმე ძალიან ხშირ შემთხვევაში ხოლმე და მშობელიც ამას აი ვერ ვიტყვით რომ მშობელის რაღაც არ მინდა რაღაც მშობელს ძალიან ესეთი ვაკეთ თქვათ ხო და უბრალოდ მშობელი როგორ არის მთელი დღე მუშაობს იმის გამო რომ ბავშვს ყველაფერი კონდეს დილას ძალიან ადრე გადის სახლიდან გვიანობამდე ვერ მოდის სახლში მე უკვე დაღლილი მოდის სახლში და ბავშვთან ურთიერთობის რეალური პრობლემის წინაშე დგება იმიტომ რომ ბავშვი არის თავისი მოთხოვნილებები თავისი სურვილები თავისი 1000 გვარი რაღაც ის აქვს ბავშვი როგორც ჩვეულებრივ ჩვენს გვაქვს ადამიანებს ისე ზუსტად ბავშვს და აღმოჩნდება რომ ბავშვს ვერ ვახერხებთ მასთან ჯანსაღ კომუნიკაციას არ გვცალია რეალურად მისი ამ ემოციური მხრის დაკმაყოფილებისთვის არც მისი თვითშეფასების თქვა ამაღლებისთვის ამაზე მუშაობისთვის პირიქით რადგანაც ყოველთვის შობას აქვს რომ რაღაცნაირად მიშვილზე თქვა რაღაცა უფრო ისე გამოხატოს და მით თვითშეფასებას რომ მას კონდეს ჯანსაღი თვითშეფასება ამაზე არ მუშაობს ტრენინგები უნდა ტარდებოდა შობლებს ჭირდებათ განათლება არა მარტო იმ შობლებს ვისაც სკოლის პერიოდის ბავშვები ყავთ და მობილურებით და სხვა რაღაცებით ანებივრებენ არა მხოლოდ ბაღის ასაკის ბავშვების მშობლებსაც ჭირდებათ განათლება და ხშირად არის რომ ზოგადად უთხრათ რომ დაამყარი ემოციური კავშირი უფრო წარმატებით ვერ გაიგებს კი რა თქმა უნდა ეს რთულია ესე რომ მარტო ამ ფრაზით რომ დაამყარი რა არის ამ ემოციური კავშირი ეს ვაკეთებ თერმოლა ჩემშუთა აი ძალიან ხშირად თქვენ ესე ჩემთვის მithქვამს თქვა აი 10 წუთი მაინც გამოძებნეთ იმისთვის რომ თქვა დღის ბოლოს თქვენ შუთან კი დაღლილი მოხედით რაღაც მაგრამ აი 10 წუთი ხო ძალიან ცოტა დროა 10 წუთი თქვა იმისთვის რომ თუნდაც ბავშვთან რაღაცა ან ითამაშეთ რაღაც თამაშენ ერთად გაისეირნეთ და აი ორი საუბარი მე ჩემი პირადი გამოცდილებიდან მაგრამ ძალიან ხშირად ამბობენ რომ თამაში არ შემ თუ როცა ეხლა თქვა ბავშვი არის 4 წლის 5 წლის თქვა თამაში არ შემიძლია იმაგას ვერ ვიზამ აი არ შე როგორ დავხატოთ ერთად დავუშვათ ხო და ეს მისთვის ზუსტად ეს არის რომ ემოციური კავშირს ვერ ამყარებ რეალურად ბავშვთან იმიტომ რომ წარმოგიდგენია როგორ შეიძლება მასთან ერთად გაცრავად ვიტყვი რა ძალიან ვამაყობ ამით და სასიამოვნოა ჩემთვის შედეგი რაც მივიღე თვეების იყო ჩემი პატარა როდესაც ჩვენ ვსეირნობდი ძალიან ახალი დაბადებული და არასდროს არ მისეირნია ის რომ მე არ მესაუბრა მასთან და არ მქონია ის განცდა რატომ დაველაპარაკო ახლა გუშინ დაბადებულ ბავშვს ყოველთვის ესაუბრებდა და სმენითი ისა განუვითარდა ძალიან კარგად რომ კარგი მსმენელია ემოციური კავშირი დღე უფრო იზრდებოდა თვალებში ცხერის მომენტი ეს ძალიან კარგად გამომუშავებული და ემოციური კავშირი ისევ და ისევ დედასა და შვილს შორის ნებისმიერი ამბავი აი ჩიტი დაინახე ელაპარაკე თან სეირნობ მუნჯურად არ სეირნობ უნდა ვისაუბროთ შვილებთან და ძალიან მნიშვნელოვანია მოусმინოთ მათ აი გავიგოთ რა აწუხებთ რა უნდა აი თუნდაც ის ჩიტი რას ფიქრობს იმ ჩიტზე რას ფიქრობს იმ ხეზე რა ფერია მისთვის როგორ აღიქვამს ამ სამყაროს თქვა აი ყველაფერი ქუჩაშიდაც რომ მიდიხართ აი ამ დროსაც შეიძლება ამის გამოყენება რომ აი თქო რომ მიდიხართ და აკურდებით გარემოს და მისგან იღებთ მის შეფასებებს მის დამოკიდებულებებს რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ეს რატომღაც ძალიან გართულებულია დღეს ჩვენ სამყაროში იმიტომ რომ ყველა რაღაც
დაძაბულია, დედამშობელი რაღაცა სტრესულ გარემოშია მუდმივად და აი არ საფიქრობს იმაზე, რომ ის ბავშვსაც რაღაცას მოთხოვნილებები აქვს და მასაც უნდა შეუძლებელია განსტრესთვის საათვით ბავშვთან ურთიერთობა. თავი რომ დაიწყოს შეგება მე უკვე აღმოაჩენს თუნდაც რომ რაღაცა სასიამოვნოს ისმეს, რაღაც ძალიან საინტერესო სიტყვის შვილი ხანდახან რაღაცა ძალიან ისეთია მიშენთვის რომ ვერ წარმოგედგინა რომ ეს ამას ფიქრობს და ძალიან ბევრი რაღაც საინტერესოს აღმოაჩენთ ხოლმე ჩვენ შულში, რაც მე საკმაოდ სასიამოვნოა და რაღაცა ჩვენთვისაც თერაპიული ხდება ხოლმე მასთან რაღაცა თამაში, ამ თამაშის დროს როგორია, რამდენად შეუძლია თქვა აი რაღაცა თანამშრომლობა, რამდენად აქ ამის უნარი თქვა ხო? ხშირად კიდე ბავშვები ვიწყობენ ნერვების გამოცდას. აი ჩემ შვილს მაგალითად შეუძლია ზედიზე ძალიან ბევრი შეკითხვა დაგისვას, დაგღალოს, მაგრამ ცდილობ რომ არ შევიმჩნიო. და ბოლომდე უბრალოდ და შემდეგ ის თანადგომას მიწევს და ხვდება რომ შემაწუხა, მაგრამ მე არ შევიმჩნიე და პირიქით ის უფრო ემპათიური ხდება მე ჩემს მიმართ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს მჭიდრო კავშირი შვილებთან და მათი მიღება, ესე ვთქვათ, რაღაცა ემპათიის ხმა და იმათი ემოციების მიღება. აი ძალიან ხშირად არის რომ მშობლებს აქვთ ესეთი განცდა, რომ აი თავიანთ თავს ადარებენ ხოლმე თავის ბავშვებს, ჩვენ ესე არ ვიყავით და რაღაც ის ძალიან ხშირად ეს და აი ეს არის ძალიან მისაღები, რომ იცვლება იცვლება და ძალიან აი იცვლება ყველანაირ ისტორიულ დონეზე, ხო, აი თქვათ რაღაც ის როცა ეს კომუნისტური პერიოდის გააღზიზოს, სულ სხვა რაღაცა სტანდარტი იყო და იმ სტანდარტ ჩვენ ახლა ვეღარ შევთავაზებთ ამ ბავშვებს და იმ სტანდარტებში ვეღარ ჩავაჯენთ, რომ აი ესეთი იყოს, რომ აი ესეთი როგორ თქვათ, როგორ შეიძლება ჩაიცვას დახეული ჯინსი, აი ძალიან ხშირად არის დახეული ჯინსი როგორ აცვია თქვათ და ამის გამო შეიძლება იმდენი პრობლემა იყოს და მე ეს ბავშვი კიდე გაღიზიანებული რომ ის თანატოლს ვიღაცას აცვია და ეს ყველას აცვია თქვათ რაღაცა თმის რაღაცა ეხა ძალიან ხშირად არის ხოლმე რაღაცა ფერები შემოვიდა. ეს პერიოდი არის გასავლელი პერიოდი რა, ეს არის მისი განვითარების ეტაპი, რომ დაინტერესდა შეიღება არის იასამის ფერი, გახდა მწვანე, ყვითელი თქვათ, აი არ აქვს მნიშვნელობა ამას, უბრალოდ ჩვენ უნდა მივიღოთ ეს რაღაცნაირად, იმიტომ რომ ეს დრო იცვლება, ესე რომ ვთქვათ და ეს სტანდარტები აბსოლუტურად შეცვლილია და აღარ არის რომ ვთქვათ მაგათად ბავთვის გარშე და ბავთან რო ყველა ერთნაირი ყოფილიყო და ამას ჩვენ ვითხოვთ ახლა იმ ბავშვებისგან, რომლებიც სხვა უკვე ძალიან განვითარებულები არიან იმასთან შედარებით, ხო? და ბევრად უფრო ისეთი ტექნიკაც განვითარდა, ეს ტექნიკა მარტო ის ხარ ვთქვათ კომპიუტერი აწვდით ამ ბავშვებს მხოლოდ რაღაცა ცუდს. ძალიან ბევრი რაღაც კარგი ინფორმაციას ღებულობენ იქიდან ძალიან ინფორმატიულები არიან ესე ვთქვათ და განვითარებაშიც თუ კარგად და სწორად გამოიყენებენ, კარგი საშუალებაა ესე ვთქვათ. ძალიან ძალიან დედამ აკონტროლოს რამდენი დრო დაუთმოს კომპიუტერს, იმიტომ რომ არ ვიცანია ალბათ ხო ამდენიც. რაღაც სხვა ზომები არის, ან გუნდური მუშაობა ოჯახში. ყველა ერთმანეთს უნდა ეხმარებოდეს. მესმის კი რა თქმა უნდა. სამსახურში ვარ, ეგ ბებო უნდა აქცევდეს ყურადღებას კომპიუტერთან დიდი დრო არ დაუთმოს. ბებოს როცა არცელია, ბაბუმაც გვერდით უნდა დაგვიდგეს, ესე არ არის. ხო, ოჯახთან, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ბავშვს ჰქონდეს რაღაცა ინტერესები. გარდა ამისა, აი ძალიან ხშირად მოდის ბავშვი და ეკითხება და არ აქვს არაფერი და თქვა არ არის აი ბიჭისთვის ეს თქვა მაგათაც სპორტი, რატომ თქვა არიან, რომ აი საერთოდ იმიტომ რომ არც ფეხბურთს თამაშობენ, არც ესა ძალიან მნიშვნელოვანი წარმოიდგინეთ ძალიან დიდი დროც გვაქვს, ხო, თქვა შენი ცხოვრების რაღაც ნაწილი ხდება, რომ სპორტში დადიხარ, იქ რაღაც მეგობრებს იჩენი გუნდური თამაშია, ხო, მე ბევრი თქვა, თუნდაც ეს იყოს ინდივიდუალური, ძალიან მნიშვნელოვანია რაღაც ჩართულობები ქონდეთ ბევრი ბავშვებს, თქვა რა, აი შეიძლება ჩვენი ქალაქი ძალიან დიდ ასორტიმენტს ესე ვთქვა არ გვთავაზობს, მაგრამ აი ანუ ის დრო რომ თქვა გადააკეთოს თქვა დაუშვათ, ხო? რაღაცა დროს დაუთმე წიგნის კითხვას, რაღაცა დრო დაუთმე მაგათად მეგობრებთან ატარებ დროს, მაგათად ის რომ სპორტზე დადიხარ, რაღაც აქტივობებში ხარ ჩართული, ასე შემდეგ. ეს ყველაფერი რაღაც დროს თავისებურად ანაწილებს, მაგრამ როცა ბავშვი თქვა არიან შემთხვევები მქონია, რომ საერთოდ არაფერი და მხოლოდ სახლში არიან და მთელი დღე კომპიუტერთან თამაშობენ, ხო? ეს რა თქმა უნდა უკვე არის ძალიან შემაშფოთებელი, რომ მთელი დღე შეიძლება დილა გათენდეს და მთელი დღე იჯდეს კომპიუტერთან და არაფერი და თან ესეც რაღაც უსარგებლო რაღაც აკეთოს ყოველთვის იქნება. რა საკითხი და როგორ უნდა ვაგრძნობინოთ ბავშვს, რომ ის არის სრულფასოვანი პიროვნება, ჩვენი თანასწორი. არის ეს სწორი მიდგომა, რომ ბავშვს მე ჩემთვის სწორია, რომ მას ვაგრძნობინო, რომ ის ჩემზე ნაკლები და სუსტი არაფრით არ არის, რომ ის არის ჩემი თანასწორი. რა საკითხი ხდება ამაზე მუშაობა და როგორ ვაგრძნობინოთ? აი როგორ კონკრეტიზაცია გვაყრია მშობლებს იმასაც, რომ განათლება ავიმაღლოთ. აიცით როგორაც ეს არის ბავშვი არის სრულფასოვანი ოჯახის წევრი, ესე ვთქვათ, სრულფასოვანი მოქალაქეა, ესე რომ ვთქვათ და ეს არის ძალიან აი უკვე როცა ვთქვათ წლის არის და რაღაცებს ვთქვათ აი ვთქვათ არჩევს ხოლმე აი ვთქვათ არჩევს რომ ეს ფეხსაცმელის ჩაცმა უნდა ეს მოწონს და რაღაც გამოხატავს, ხო? აი წარმოვიდგინეთ ჩვენს დიდებიც ხო ესე ვთქვათ რაღაცა არ მოგწონს, არ ვიცნობთ, რაღაცა მოგწონს, რაღაცის გემო მოგწონს, რაღაცის არ მოგწონს და ჩვენ უკვე დასასრულებლად განსხვავებთ, გვაქვს ამის უფლება რომ გავაკეთოთ. ისი აქვს ზუსტად იმ ბავშვს უფლება, თუ კი მას
რაღაც მოწონს და რაღაცაში კომფორტულად გრძნობს თავს. არჩიოს დავაფასოთ მისი არჩევანი. კი, დავაფასოთ მისი არჩევანი. ჩვენ შეგვიძლია მშობლმა უბრალოდ რაღაცა რჩევა მივცეთ, თქვა თუ ფიქრობთ რომ რაღაცა არ ვიცი ხანდახან არის რომ თქვა აი გაცივდება, ჩვენ უბრალოდ აუხსნათ თქვა თუ რატომ თქვა არა ეს და რატომ და არა ის რომ თქვა არა შენ ეს არ შეგიძლია რომ ჩაიცვა, ეს არ შეგიძლია რომ ჭამო, იქ არ შეგიძლია წახვიდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შეიძლება 2 წლის ბავშვს კითხვა ჭკუა. ეს ჯობია გავაკეთო შენი აზრით თუ ის ან ეს თუ მიხდება რაში გზნობენ უფრო კომფორტულად თავს რა არის მათთვის უფრო სასიამოვნო თუნდაც აი სტრუქტურის დონეზე ხო რაღაც გედება რაღაც ხეულზე ტანსაცმელია ეს ხო თქვა მან უფრო კარგად იცის რაში გზნობს უფრო კომფორტულად თავს რა აწუხებს რა უჭერს რა უხეშია მისთვის რა სასიამოვნოა მისთვის ამიტომ ეს არჩევას რა ვიცი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბავშვი თვითონ იწევს არჩევანის გაკეთება აი ძალიან ხშირად არც იციან აი ხა სულ ერთია აი შეიძლება რომ მიაწოდოს თქვა რაღაცა არჩევანი თქვა დადოს რაღაცა სამი რაღაც ნივთი დავუშვათ აი თამაშის დროს იქნება ეს თუ რაღაც თქვა აი არჩიოს ინდეს თქვა რა ურჩევნია რა ზომა ურჩევნია თქვა რაღაც თუნდაც აი სახატავი ფურცელი მოდი აი ჯობია რომ დიდზე ურჩევნია ის უფრო მოწოს რაც ფლომასტერით ურჩევნია ხატოს ფანქრით თუ გუაშებით ანუ მან რომ თავიდანვე ისწავლოს რომ რა არის არჩევანი და თავისი აზრის დაფიქსირება თავისი გამოხატვა საიდან მოდის საიდან ბავშვებს ეს სულ ერთია ეს ნიჰილისტური დამოკიდებულება ყველაფრის მიმართ საიდან ეს ისევე ალბათ მშობლებში უნდა ვეძებოთ და ალბათ გარემოში იმიტომ რომ ძალიან ხშირად თქვა არ ეძლევა ამის საშუალება რომ არჩევს ამიტომ რასაც აწოდება იმას ღებულობს ამიტომ რასაც ეხშეთ რომ მოდენ და ვეკითხებ თქვა აი როგორ გიჩვენია ხა ჩვენ რაც ამით დავიწყოთ მუშაობა ამით და არის ხოლმე რომ ეს სულ ერთია და აი იმიტომ სულ ყოველთ არავის არ მოუწოდებია თქვა მისთვის რაღაცა სამი სხვადასხვა თქვა არ დაუყენებია და აი სკოლაშიდაც იგივე თქვა რაღაცას მოთხრა აი სკოლაში რომ არის ესეთი შემთხვევა რომ წაიკითხეთ ესა და ეს წიგნი აუცილებლად. მოდით, ანუ არ არის ხო ეს რაღაცა სტანდარტი რომ მანდა მაინც ამ წლის რო ხარ და ამ კლასს ამთავრებ უნდა გქონდეს აუცილებლად მაგათაც ტომსვერი წაკითხული. მივცეთ იმ ბავშვს არჩევანი თვითონ რომ იქნებ რაღაც დღეს რო ჰარი პოტერი ეს ხო მოიტანა ამ დრომ რომ დღეს ჰარი პოტერია და მივიღოთ ეს ბავშვების ჰარი პოტერი როგორც მივიღოთ ესენი კითხულობენ პირიქით დავეხმაროთ რომ თუ კი სული აქვს რომ წაიკითხოს ჰარი პოტერი წაიკითხოს თანამედროვე ლიტერატურა იმიტომ რომ დღეს რეალობა ეს არის რომ ეს არის მათთვის მას აღარ მოუდებათ ის რაც თქვა ჩვენ გამოვიარეთ შეიძლება მაგრამ ის რომ კითხვა მოწონს და მას რაღაცა თავისი სფერო გააჩნია ძალიან მნიშვნელოვანია ამიტომ ძალიან ხშირად ამაკ ესეთისა რომ მოდი ჩვენ კი დავუდებთ რომ ეს წინ თქვა შეიძლება მივცეთ არჩევანი რომ თქვენ ეხა ამ იმაში თქვა რაღაც ეს გარკვეული რაღაცა წინიანი ჩამონათვალე თქვა რაც შეიძლება წაიკითხოს ან თვითონ შევიდეს მაღაზიაში არჩიოს უკვე ხო ეს ჩვენ უკვე დავიწყეთ მე და ჩემი 3 წლის ბიჭმა მაღაზიაში შედის და მან არის ეს რა თქმა უნდა რომელი ასაკის არის უბრალოდ მოდით ასე ვიტყვი ვატყუებ ამოირჩიე წიგნი ის ხომ ვითომ ვაძრებ ამის არჩევანის საშუალებას ერთ რაღაცას რასაც მოგიდებს ხალხს იმას ვყიდულობ იმიტომ რომ უბრალოდ მოვატყუე და ვითომ ეს მისი შესაძლებელი წიგნია და ამ დროს შეიძლება ჩემი ასაკის წიგნი აიღო და შემდეგ ვაკეთებ მე ჩემს არჩევანს იმის მიხედვით რა ჭირდება მას პრინციპში მოტყუებას არც არის საჭირო იმიტომ რომ შეგვიძლია თქვა თუ აუხსნათ რომ ეს არ არის თქვა შენი ასაკის და მოდი შენი ასაკის წიგნთან მიყვა და ეს არის შენი შესაძლებელი და აქედან არჩიებ თქვა იმიტომ რომ იმდენად ეხა თვალის მომჭრელია თქვა წიგნების თქვა ბავშვების სამთის ასაკისთვის იმდენად მრავალფეროვანია ფერადია ხმოვანია და არ ვიცი ხა მე რომ ახსენდება ჩვენ დროს საერთოდ წიგნი რეალურად წიგნის მაღაზია არ არსებობდა 90-იანდება არა ეს მინდა და თქვა შეიძლება რომ თქვა დავეხმაროთ აი უკვე რაღაც უფრო მოზრდილ ასაკში მაგალითად ხო ეს ძალიან შესაძლებელია რომ წავიდეს და თქვა წაიკითხოს ანოტაცია უკვე ყველა წიგნს თავიდან გაეცნოს გაჩერდეს მაღაზიაში უკვე ძალიან ეს კომფორტი შეიქმნა ამ კუთხით თქვა და შეერთთან არჩევს წიგნი დაუშვათ და თვითონვე გადაწყვიტოს ამიტომ ყოველთვის არჩევანი მაინც არის რომ ბავშვმა უნდა გაკეთოს არჩევანი აი სპორტიც მაგალითად არიან რაღაცა რომ ბადამაიც ეს არა თვითონ არჩევს თქვა რაღაც იქ მივა ცოტა ხანი გაჭა არ მოეწონება რაღაცას აი მოძებნის თავის შესაფერის თავისთვის მისაღებს თქვა ეს ჩვენ არ შეიძლება რომ ვიყოთ მუდმივად რაღაცა რომ თაროდა მაგათო ყოველდღურად გვაქვს ჩვენ ეს პროცესი თაროდა არჩი რომელი გინდა ამ წუთას რომ წავიკითხოთ ეს ირჩევს ძალიან დიდი სიამაყით რადგან ეუბნები რომ აირჩიეს ძალიან მნიშვნელოვანი დობის ფაქტორია რადგან ეხლა ყველაზე ჩამოვარდა საუბარი აი ჩვენ როგორი ტყუილია ხო გამიგეს კი მაინც ყიდულობ იმას რომელზეც მეუბნება იცი ვითომ შეარჩია 3 წლის არის 3 წლის ნახევრისიც არ არის რომ აი მე ეს მინდა გადავხედა ამ წიგნის მაგვარი ან აქვს ან არის მისი ასაკის შესაძლებელი ну კაი ვიყიდოთ შენ ეს გინდა მაგრამ რეალურად მე მივალგები ჩემი არჩევანის მიხედვით მე ზუსტად ვიცი რა უნდა აი დობის ფაქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი ისიც რომ ჩვენს ვენდობოდეს ჩვენ შვილებს და ისინიც გვენდობოდნენ ჩვენ ამიტომ ეს არის ყველაზე ისეთი აი ამის მერე იწყება რაღაც ურთიერთობები როცა უკვე ჩვენ მოვიპოვებთ ბავშვთან დობას და ჩვენც გვენდობიან ისინი და როცა ჩვენ გვენდობიან და ჩვენ მათი მხარდამჭერი ვართ და თვლიან რომ მხარდამჭერები ვართ ანუ შეცდომებიც მოაქვს ჩვენამდე აი მასთან შეგვიძლია ვისაუბროთ გითხრან რომ თქვა აი
ეს რაღაცა შეეშალა თუდად მოხდა რაღაც სკოლაში რაღაცა ეს თემებია, არ გამოვიდა ცალკე გადაცემას რომელსაც ჩვენ უნდა ხარდაჭერას გამოუცხადებთ ჩვენ შვილს და ჩვენ შვილს ამიტომ ყოველთვის ექნება იმედი რომ მოbrunდეს თავის პრობლემებს ჩვენთან და ჩვენ მოგვიტყვეს ისე ჩვენ მოთას იმიტომ რომ ჩვენგან უნდა ელოდეს ყველაზე დიდ ხარდაჭერა ეს გვერდჩინდგომას და ემპათიას რა თქმა უნდა ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი განსაკუთრებით ამ მოზდილობის ასაკში როცა უკვე იწყება გადატეხის ასაკი რაღაც პრობლემები რაც ძალიან მნიშვნელოვანია მშობელი ბოლომდე იყოს ამაში ჩართული და იყოს აუცილებლად ყველაფერს საქმის გულში და იყოს მისი მხარდაჭერი ის კი არა ვთქვათ რაღაცა დასაჯოს ან რაღაც გაკიცხოს ან რაღაცა პირიქით ის უნდა მიიღოს დაეხმაროს და გვერდში დაუდგეს ამ პრობლემასთან მართლში მეკითხება სანდრო რომ დამსჯი ეს რომ გავაკეთო აი საიდან მოიტანა ეს სიტყვა არ ვიცი და ისე მეწყინა ვინ გითხრა მეუთხარი სიტყვა დასჯა აი ძალიან მეშინია სხვა შორის ბაღის და ძალიან დიდ შეცდომებს უშვებენ და ძალიან ბევრს ცოდავე არ არიან გადამზადებულები შესაძლებელად ბაღის მასწავლებლები და დასჯის უკვე თითქოს შეეშინდა ესე ვიგრძენი როგორც სადღაც გაიგონა რომ ის დაისჯება ან ვიღაცას სჯიდნენ და ემუქრებოდნენ დასჯით და ეს სიტყვა საერთოდ რომ ამოვიღოთ ამასთან გაშიშტა არის რაღაცა აი მეორე უკიდურესობაში არ უნდა გადავარდეთ რა თქმა უნდა იმიტომ რომ მათ შორის ის მომენტებიც რომ ან მაგათაც შეიძლება ბავშვს კონდეს ჩვენთვის არასასურველი ქცევა რაღაც ასაკ კრიტიკულ ასაკზე ის ბუნებრივად გაჩნდეს და ჩვენ ამ ქცევის ჩაქრობის რაღაც სტრატეგიებს უნდა ვიცოდეთ ხო და ეს არის ეს რაღაც ტერორისტული ისინი აქტები და შინებები და მე მგონი ეს ამით იჩაგრება მისი ფსიქოლოგია და თუნდაც ეკება. აი შეიძლება დავსი სიტყვაზე თვითონ ვიკამათოთ, მაგრამ ან პრინციპზე ის რომ შენ თუ მაგალითად გაბრაზებული ხარ და გინდა რომ სიტყვაზე ეს ჭიქა გაგატეხო, კარგი გაგატეხა ამ ჭიქას, მაგრამ ამ ჭიქის გატეხვა ისე ვერ ჩაივლის ხო? ანუ შენ რომ ამ ჭიქას ტეხავ, ამიტომაც მე შენ გჭირდა რომ შეგვირდი საღამოს გასეირნებას, ამის გამო საღამოში ვეღარ გადმოგასეირნებ. აი ესე რომ მესაუბრება არ მინდა გასეირნება, მე მაინც გავტეხავ ჭიქას. ამ დროსაც ზუსტად ესე იცის. აი ძალიან უნდა მთელი დღე თქვა ელოდება რაღაც კონკრეტულ ნივთს და აუცილებლად შეპირებულები ვართ რომ იმ ნივთით გავახარებთ. და შემდეგ ვეუბნები, შენ თუ ამას გააფუჭებ, ან ესე გააკეთებ, ამ ნივთს დღეს ვერ მიიღებ. არ მინდა. მაშინ ვერ უნდა მიიღოს. თანახმა ამაზე. მაშინ შეიძლება ცოტა უფრო მკაცრი სანქციები მიჭირდება, ანუ რასაც ვეღარ დათმობს. აი მაგათაც ერთი კვირის განმავლობაში შეიძლება რომ შენესვენ. ანუ იმიტომ რომ ნახეთ რა არის მე ვფიქრობ რომ გადაიხოს ჭიქა და თვითონ მიხდება რომ არ მოეწონა და ვერაფერი ვერ მიიღო ამეთი. ანუ გადაიხავს და ოღონდ ვეღარ წავახო, რაღაცას ვეღარ იღებს და იცით რა არის ანუ კარგი არის როცა შეუზღუდავი არჩევანი გვაქვს, მაგრამ ყოველთვის ხომ არა გვაქვს შეუზღუდავი არჩევანი. ამიტომაც ბავშვს ჰქონდეს უნარი თვითკონტროლის და უნარი რაღაცის იმპულსის შეკავების, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ რომ არჩევანს თავაზობთ, იმ ხმას ხო არ ვეუბნებით, რომ მაგათაც რომელიც გინდა რა 2 გაქვს და 2-დან 1 უნდა აიქჩიო. ან არჩევანსაც თავაზობთ და თან სტრუქტურასაც თავაზობთ. როცა სტრუქტურას არ თავაზობთ და ისე შეუზღუდავება არჩევანს თავაზობთ ბავშვს, ხო? მაშინ შეიძლება ძალიან დიდი სირთულეები წამოვიდეს და განსაკუთრებით როცა განვითარების შეფერხება არის, შეიძლება ეხლა მშობელი საერთოდ არ აღიარებდეს იმას, რომ განვითარების შეფერხება, მაგრამ გრძნობს რომ რაღაცა ისე არ არის. და უფრო მეტად უფრთხილდება მის შვილს და საფრთხილო ხო გამოიხატება იმაში, რომ ყველაფერს უძლებას აძლევს. და ამიტომაც ძალიან ხშირად არის, რომ აი ესეთი ნეიროგანვითარების პრობლემის მატარებელი ბავშვები აი რომ მოგმართავენ, იმის გამო კი არ მოგმართავენ, რომ რა თავშოთ მიწყოლების პრობლემა, დასწავლის პრობლემა, პირველ რიგში ქცევის სირთულეებს აღწერენ. ანუ ქცევის სირთულეები ამ შემთხვევაში მეორადი, ანუ რაღაცა ვერ დაძლია, რაღაცა ვერ გააკეთა, ამიტომაც იქცევა. ტრენინგებს ვატარებთ. ნუ უფასო აქცია დასადებია, მაგრამ მშობლების ტრენინგებს რამდენად შრომობთ და მუშაობთ ამ კუთხით.
ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც თქვა აქტიურად მუშაობთ, რომ მშობელთა სკოლა ჩამოყალიბდეს რაღაც მთავარია მშობელს უნდა ქონდეს ამჩნევდეს საკუთარ თავში რაღაც დახმარება ჭირდება, თქვა ეს არ არის ჩვენ ჭირდება, შეიძლება არის ეს ადამიანები ვართ ყველანი და რაღაცა ემოციური ფონი ძალიან ისეთია გარემო და ამიტომ ძალიან ჭირდება ყოველს ეს დახმარება და მხარდაჭერა. ამიტომ ძალიან ხშირად აი გვაქვს მაგალითად ბავშვების ტრენინგები სოციალური უნარების განვითარების კუთხით, რომელთანაც თქვა მიმულია თქვა იქ ოღონდ რაღაც მცირედი დოზით თქვა მშობელთა თქვა როცა ბავშვის ტრენინგი თქვა გრძელდება 10 შეხვედრა თქვა მშობელი იქ 2 დღით არის მიმული, იმიტომ რომ აი დავუშვათ რაღაც რეკომენდაციებს ღებულობს იქ თქვა კონკრეტულ ბავშვთან როგორ ჯობია მოიქცეს რას ხედავთ როგორ უნდა დაეხმაროს და ასე შემდეგ თქვა და ისევე თქვა იმ სირთულეებზე რაც სირთულეებსაც თუნდაც არ წყდება. ესეთი ტიპის შეხვედრები გვაქვს, თუმცა ძალიან გეგმავთ ახლა მომავალში ეს უნდა იყოს მშობელთა სკოლა, სადაც თქვა კონკრეტულ თემებზე უფრო გაშლილად გვექნება საუბარი და მშობლების სრული იქნება. ძალიან მნიშვნელოვანია რომ მშობლებს გააჩნდეთ ამის სრული და მშობლები გქონდეთ ამის мотиваცია რომ ჩაერთონ და რაღაცები შეცვალონ. თვითონაც ყოველთვის არის ანუ ფსიქოლოგთან მიმართებაში რაც არის აუცილებლად უნდა იყოს мотиваცია თქვა იღებს ამ დახმარებას ის ბავშვი ხდება თუ მოხმაურება ჩვენს ქალაქში ამ ხრივა არ ჩადა მშობლები მალავე პრობლემებს თუ ვერ ამჩნევენ თუ რატო არ აქტიურობენ. ვერ ვიტყვი რომ ესეთ რაღაცა ცალსახად რომელიმეც, იმიტომ რომ არიან აქტიურად ჩართული მშობლები, თქვა რომლებიც არ იმჩნევენ თქვა პრობლემებს, თქვა აი ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში ფსიქოგანათლება, რომ აი მშობლებმა ხსოვდნენ რომ იცოდეს თქვა რა არის პრობლემა, თქვა როგორ უნდა დაეხმაროს დაუშვათ თქვა რა ფორმით, ანუ თუ კი იცის ეს ხო ძალიან კარგი და თქვა აღმოაჩენს და ითხოვს დახმარებას, მაგრამ არის ხომ რომ თვითონ ვერც აცნობიერებს და იწყებს თავისი მეთოდებით მართვას, რაც მე უკვე საკმაოდ ანუ რასაც თქვა ჩვენ საუბრობთ ახლა დაჟჯა იქნება ეს თუ რაღაცა ძალიან მკაცრი სანქციები დაუშვათ, რაც მე უფრო ართულებს მდგომარეობას და ძალიან ხშირად რთული უჭირთ იმის ამოცნობა, რომ რატომ მე ბავშვი ამ მდგომარეობამდე და სხვა ბევრი სირთულეები რატომ მოდის, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გამეორდები, ვერ ვაკეთებ მხარდაჭერას, ვერ გვაქვს ემოციური კავშირი შვილთან. შესაბამისად, ის პრობლემა თქვა ვართ მის მიმართ აგრესიული ჩვენი კუთხე და ის ბავშვი აუცილებლად მე აგრესიული ხდება სპეის მიმართ, იმიტომ რომ ეს რაღაცა ძალადობას ასეთი ჯაჭვია, ესე რომ ვთქვათ, რომ მე ვიღაცა მე ყოველთვის ჩემზე სულს ვეძებ იმის გამო, რომ მე შესაბამისად ეს რაღაც ჩემი ემოციური მდგომარეობა განვანთავისუფლდა და სხვაზე გადავიტანო. ამიტომ ეს ბავშვები ყოველთვის მე ძალიან ბევრ პრობლემებს წარმოქმნიან და შესაბამისად ეს აწუხებს მშობელს უკვე, რომ იმიტომ რომ სკოლაში გამართავი ხდება მის ექცევა დევიაციური და ასე შემდეგ მეგობრებთან ერთად დაუჭირს და უნდა მიიღო ძალიან კი რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია რომ მშობელი ჩართულდეს საფრთხეს რა ფსიქოლოგებო ნეიროფსიქოლოგებო ამაში ხშირად იყოს უფასო აქციები უფასო თუ არ იქნება უბრალოდ ტრენინგები ჩაატაროთ ფასიანი იყოს მაგრამ ინფორმაცია გქონდეს ამის შესახებ მე ხო ზივარ სახლში თქვა და არ ვიცი ამ ტრენინგების შესახებ მე ინფორმირებულობა მჭირდება კი აი გვაქვს თქვა აი სასკოლო მზაობის ტრენინგი რომელიც თქვა გულისხმობს წინა სასკოლო ანუ უფრო არასაც თქვა ბაღში თქვა ხდება მაგალითად რომ სასკოლო მზაობით თვლიანობის ზათარი და განბანი იციან და ასე შემდეგ და მიმატება გამოყება ჩვენ შემთხვევაში ანუ აბსოლუტურად სულთად ემოციურ ფაქტორზე ვართ გაფრთხილებული თქვა აი ადაპტაციის უნარები როგორ იქნება სკოლაში როგორ შეძლებს გუნდურ მუშაობას როგორ შეძლებს თავის გართმევას ამ ახალ გარემოსთან რამდენად შეუძლია თქვა თავის აზრი გამოთქვას იქ და ასე შემდეგ ანუ და გარკვეულწილად კომუნიკაციურ უნარებზეც გვიწევს მუშაობა და ასევე სოციალური უნარების განვითარებაზე სადაც ეს უკვე მოზრდილ ასაკშიდაც მუშაობთ ეს კონკრეტულად პროგრამას მივუბრუნდეთ. ვის უნდა მიმართონ მშობლებმა? ხვალინდელი დღესთან დაკავშირებით, უფასო აქციასთან დაკავშირებით, ვის დაუკავშირდნენ? კი, ნომერი თუ გაქვთ, ნომერი გამოვაცხადოთ, საკონტაქტო სამართი თქვა. ეს არის ღიას სახლი, ჩვენი ორგანიზაცია, რომელიც მდებარეობს გრიშაშვილის 10 ნომერში, ნუ ეს ამ იმას ბჟოლებს ეძახიან ეს არის ჩვენთან ქალაქში კი ბატონო. იქ არის ჩვენი ორგანიზაცია, ჩვენი ტელეფონზე შეუძლიათ დააგვირეკონ, ეს არის 597 903 555 სადაც შეიძლება ჩაწერეს და ასევე შეუძლიათ გამიმეორებ. კი ბატონო გამიმეორეთ და ესე ასევე შეუძლიათ რომ Facebook გვერდზე სადაც გვაქვს ჩვენი გვერდი ღია სახლი იქ მოგწერონ მოგმართონ ნებისმიერი შევილი თქვა სხვა შეიძლება სხვა იყოს სხვა პრობლემა ანუ ჩვენთან არ არის შეზღუდული ასაკი ანუ ნებისმიერ ადამიანს რომელსაც ჭირდება ფსიქოლოგიური მომსახურება ნებისმიერ ადამიანს ვემსახურებით ჩაწერა უკვე დაწყებულია ხო? ჩაწერა დიახ დაწყებულია არის აქტივობა არის კი არის ვერ ვიტყვი რომ საერთოდ არ არის უბრალოდ რამდენად ცნობადია უკვე ეს თქვათ რამდენად აი ხელმისაწვდომი თქვათ ყოველას ჩვენ აი რატომაც მაინც Facebook გვერდით მოგვიწია ამის გაცნობა და თქვენ დიდი მადლობა ამისთვის რომ მოგვეცით კიდევ ამის გახმაურების საშუალება და ამიტომ
ძალიან დიდი მადლობა ჩვენი დროც ამოიწურა. კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელს, რომ ხვალ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრი ღია სახლი გთავაზობთ ბავშვთა განვითარების სკრინინგის უფასო პროგრამას. ბრძოლებში გრიშაშვილის ქუჩაზე ხდება და შეგიძლიათ დაუკავშირდეთ ნომერზე 597 903 555 და მეორე ნომერიც არის მითითებული. 599 324 365 შეგიძლიათ ამ წუთას ვედარეკოთ და ჩაეწეროთ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ლილია, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნინო. ჩვენ კვლავ შევხვდებით ამ თემასთან დაკავშირებით და კიდევ უფრო სხვა კუთხით და უფრო ფართოდ გავშლით. მადლობთ ყურადღებისთვის. გეშვიდობებით.